მოგესალმებით მეგობრებო. გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები ქრისტიანობის შესახებ. დღეს მინდა ვისაუბრო იმ განსხვავების შესახებ, რაც შეხვდება ჩვენ, ასე ვთქვათ, ბიბლიაში, რომელიც წმინდა წერილის სახელით არის ცნობილი. თარგმანების მიერ მოხდა შეცდომა თუ გადაწერაში მოხდა შეცდომა არ ვიცი, მაგრამ მე ძირითადად ვიყენებ ხოლმე მცხეთურ ხელნაწერს, თუნდაც მან ბევრი რაღაცა ჩამატებები, მაგრამ ჩემთვის საუკეთესო ვარიანტია ან მცხეთური ხელნაწერი, ან ადიშის უთხდავი. იმიტომ რომ ბევრ თარგმანში, რომელიც ავიღე, შემხვდა უზუსტობები რა ბერძნულ დედანთანაც და საერთოდ კონტექსტში, აი თქვათ, იესო ქრისტეს ღმერთკაცობის შესახებ. ღმერთი განკაცდა. აი ეს დოგმატი საიდან არის აღებული და როგორ აქვს დამახინჯებული. თუ წავიკითხავთ პირველი იოანეს წერილის მეხუთე თავის მეოცე მუხლს ძველ ქართულად, იქ გავიგებთ, რომ იესო ქრისტე არის ღვთის ძე და ღმერთი. ვინ არის, რა არის, ამასაც გავაცნობ. წავიკითხოთ და მერე ნახოთ, როგორ არის თარგმანი. ნახეთ, ხოლო ვიცით რამე, თუ ძე ღვთისაი მოვიდა და მომცა ჩვენ გონებაი, რათა ვიცოდეთ ჩვენ ჭეშმარიტი ღმერთი და ვართ ჩვენ ჭეშმარიტისა თანა ძისა მისისა იესო ქრისტესა. და მე რასაც აცხადებს იოანე ესეთ რაღაცას, რომ ესე არის ჭეშმარიტი ღმერთი, ცხოვრებაი საუკუნე. და ამათმა როგორ გადმოიტანეს, იცი, ამ რელიგიურ ადამიანებმა, ეს ყველაფერი რაც ღმერთს, ერთადერთ ჭეშმარიტ ღმერთს, მამა ღმერთს, რომელიც ბიბლიაში იჰოვას სახელით არის ცნობილი, ნატომღაც ეგეც გამოკლებულია და ლათინებმა ადონაი თარგმნეს, ამათმა უფალ სახელი. ჯერეთი უფალი სახელი როგორ იქნება ღმერთის, თუ ღმერთია უფალი? და თუ ღმერთია უფალი, აბა სახელი როგორ არის, ხო? ა ღმერთიაო სახელი. ღმერთი სახელი არ არის. ღმერთი არის ღმერთი. და მისი სახელი არის იჰოვა, ანუ ადონაი. ტეტრაგრამატონი, აი ესე იშიფრება. ეს სახელი აა გამქრალია. და პავლე მოციქული, როგორ ვფიქრობთ, თქვენ ჯგუფში განსწავლული კაცი, რომელსაც ზეპირად იცოდა ასე თქვა თელი წინა სამეთყოლებები და მთელი რომაელთა მაგ წინა სამეთყოლებიდან და მოსეს ჯურიდან აქვს სამუნებიდან აღებული, აი ამას ჩაწერდა რაღაც სხვანაირად, თუნდაც იოანე განათლებული ჯგუფში, ხო, იოანე მახარებელი. და ამიტომ ხდება დამახინჯება. ნახე ხა უყურე, აქ ძველ ქართულში გარკვეული წერია, რომ ღმერთია საუბარი, ხო? აქ არის საუბარი ძე ღვთისა იესო ქრისტეზე და ჭეშმარიტი ღმერთზე. ღვთისა იმიტომ მოვიდა, რომ გაეცნოთ ჭეშმარიტი ღმერთი. და ეს ჭეშმარიტი ღმერთი საუკუნო სიცოცხლეა, რომელიც მის ძეშია. აი ამას გვასწავლის ჩვენ იოანე მახარებელი და აი ნახოთ ნებისმიერ თარგმანში, თუნდაც აი საპატრიარქოს გამოცემა რო არის. ნახოთ აბა რა წერია. ისიც ვიცით, რომ მოვიდა ძე ღვთისა და მოგცა გონება, რათა შევიცნო ჭეშმარიტება და ვიყო ჭეშმარიტი, რომელიც არის ძე ღვთისა იესო ქრისტე. ჭეშმარიტი ღმერთი და საუკუნო სიცოცხლე. ნახე უყური როგორი დამახინჯება აქ, ესე იგი ერთადერთი ღმერთი არისო, არა მამაო იესოსი, არამედ იესო ქრისტეო, ჭეშმარიტი ღმერთიო და საუკუნო სიცოცხლეო. ანუ იესო ქრისტეზე აქ ძე ღმერთი, იესო ქრისტეზე გამახულებული ყურადღება რო ღმერთია, რაც არის სიცრუე, მეგობრებო. იესო ქრისტე არსად, არც რომაელების მეცხრე თავის მეხუთე მუხლში, არც ტიმოთეს წერილებში პავლე მსგავს რამეს არ ამბობს. ეს არის თარგმანის დამახინჯება, მეგობრებო, და კიდევ ერთ რამეს მინდა დააკვირდეთ. რომაელთა ეპისტოლეს მე-14 თავის ბოლო მუხლები წაიკითხეთ, აბა რომელით თავდება? რომელი მუხლით თავდება თქვენთან? რომაელთა ეპისტოლეს მე-14 თავი თავდება 23 მუხლით, ხო ასეა? თქვენს ბიბლიაში. აკაც ნებისმიერ საპატრიარქოში იქნება თუ რაღაცა 4 თავის ბიბლია იქნება თუ რომელიც იქნება, ინტერნეტში ჩაწერეთ, თუნდაც ორთოდოქსჯიზე საპატრიარქოს ბიბლიოთეკაში თუნდაც შედით და ნახეთ, რომ რომაელთა ეპისტოლე აი ეს ნაწილი მე-14 თავის ბოლო მუხლები თავდება 23 მუხლით, ხოლო ორიგინალში ეს მუხლები თავდება 26 მუხლით. და ეს 24, 25, 26 მუხლები ამოღებული არის მე-14 თავიდან და გადატანილია მე-16 თავის ბოლო მუხლებში 24 მუხლის შემდეგში. და იქ არის მოხსენებული როგორც 25, 26, 27 მუხლები. წარმოიდგინე, დამხელა ნახტომია გაკეთებული. ნუ რაღაცა ამოგლიჯო, იქ ჩამოდი. ერთ-ერთი მკვლევარის მიხედვით ცნობილი არის, რომ რომაელთა მე-14 და მე-16 თავები თავადებულ პავლეს წერილი არ არის დაწერილი, ან მერია ჩამატებული. ამიტომ მოხდა ეს უზუსტობები. ნეტარი ავგუსტინი ამბობს, რომ ეს ჩამატებები გადაწერის შეცდომა არის და ნამდვილად პავლეს დაწერილია და არანარია ჩამატებები, არამედ კონტექსტიდან ტექსტ უწავი კითხავ ჩვენ. ნამდვილად
ამოგლიჯილია რა ნახა ეხა უყური კითხულობ ჩვენ მე-14 თავის 23 მუხს რომ ყველაფერი ის რაც წვენით აკეთება ცოდვა და სომერი ხრება ტექსტი როცა ყოველი თავის ბოლოს პავლე მოციქული აბოლოვებს აეს ხოლოს აღმერცსა ბრძენსა იესო ქრისტეს მიერ რომელიც არtildeba უკუნითი უკუნისამდე აი ასე უნდა დაამთავროს თითოეული ტექსტი თითოეული ტექსტის აზრი როგორც მე-16 თავის 24 მუხლი თავდება აი ამგვარ თავად თეოდორე დეკვილასაც კი არა აქვს ჯესტომით გადაწერილი წარმოიდგინე ზუსტად უწერია მე-14 თავი თავდება 26 მუხლით ხოლო მე-16 თავი თავდება 24 მუხლით რომელთა ეპისტოლეს ეს არის ორიგინალი ბერძნულიდან გამოვიდა და დღევანდელ თარგმანებში მე არ მაქვს ძველ ქართული ცხედურ ხანაჭად გიორგი დაცმილის თარგმანზე მე მაქვს საუბარი ახალ ქართული მასზე თუნდაც ბიბლიურ აპლიკაციაში ბევრი რაღაცა ძალიან ცუდად არის თარგმნილი და სულეთ მოწყვეტილია საღალზარს შინაარს ბერძნულს ნახე უყურეთ საწერია მე-14 თავის 24 მუხლით თავდებას მადლი უფლისა იესო ქრისტეს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი ყველა თქვენგანთან აქ აწერია ღმერთი უფალი აქ წერია უფლის ეს უფალი არის როგორც კირიოს დომინუს ლათინურად ნიშნავს ბატონს. ჩემი მეუფე, მე ვარ მისი მონა, პავლე იესოს მონა, იესოს მსახური. აი ამით იწყება რომაელთა ეპისტოლე და ამით თავდება უფალი, ანუ ბატონი. და ეს უფალი დამახინჯებული არის ცხეთულ ხელნაწერში, ნებისმიერ თარგმანში, როდესაც პიტაპირ არის გაცხადებული ღმერთის სახე. და ამას არ უარყოფს არც ერთი რელიგიური ლიდერი, მიმდევარი, ვინც არის რომ ბიბლიაში, ორიგინალ ბიბლიაში რომ ეს დაიწერა არამეულად და ებრაულად რომელიც თარგმნეს მე ბერძნებმა სეპტუაგინტის სახით და ლათინურად ვულგატის სახით, იქ სახელი ტეტრაგრამატონი იხვხ და გამოთარგმნა როგორც უფალი. დომინუს კირიოს, რაც არის ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ღმერთის სახელი უფალი არ არის. და არც ღმერთია უფალი. ღმერთია აი ეს იხვხ, ანუ ტეტრაგრამატონი მოდი ასე ვთქვით იხვხს მაგერ ვიგურისმოთ ადონაი ღმერთი. ადონაი ღმერთი. ადონაი არის მისი სახელი. და არანაირი სხვა სახელი არ არის თავად იესო ქრისტეს მეჩვენე თავის მე-23 მუხლით ვარსდები ივანეს სახარების იქ ამბობს რომ მე შენი სახელი გამოცხადე მათ